Varsklovri jazz seria გრძელდება თბილისში. Იაპონელი პიანისტი და კომპოზიტორი Keiko Matsui ეწვევა. Smith jazz-ის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი წარმომადგენელი კონცერტ თბილისში event hall-ში 16 მარტს გამართავს. Jazz series დეტალები ნახეთ მერაბ კაპანაძისა და ნუკრი ბაზაძის რეპორტაჟში. Სიმღერა და ალბომი, რომელიც ავტორისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი და განსაკუთრებულია, ქართველი მსმენელი სულ რამდენიმე დღეში მას ცოცხლად მოისმენს. 16 მარტს საქართველოს იაპონელი ჯაზ შემსრულებელი, პიანისტი და კომპოზიტორი Keiko Matsui ეწვევა. Ათეულობით სოლო ალბომის ავტორი ქართველი მსმენელის წინაშე ზიროუთთან ერთად კიდევ რამდენიმე კომპოზიციას წარადგენს. Მუსიკოსი საქართველოში ხუთკაციანი ბენდით ჩამოვა. იაპონელი კომპოზიტორი საქართველოში Eastern Promotion-ის პროექტის ჯაზ სერიები 2013-ის მოწვევით ტურნეს ფარგლებში ჩამოვა და ქართველი მსმენელის წინაშე თბილისი event hall-ში წარსდგება. Ერთგვარ მიღწევად შემიძლია ჩავთვალო ეს ფაქტი, იმიტომ რომ თბილისში ეს კონცერტები ჩატარდება უფრო ასე ვთქვათ ინტიმურ კლუბურ სივრცეში. ბოლო ალბომით მოდის, The Road ქვია ალბომს. ცხადია რომ ახალი ალბომიდან იქნება კომპოზიციები შესრულებული და ასევე The Best of, ასე ვთქვათ, მის საუკეთესო კომპოზიცია. Smooth jazz-ისა და ფუჟენის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი წარმომადგენლის Keiko Matsui-ის კარიერა 60 წელს მოიცავს. ამ პერიოდში მან 20-ზე მეტი ალბომი შექმნა და საერთაშორისო აღიარებაც მოიპოვა. ქართველი მსმენელის თხოვნით ჯაზ შემსრულებელი კონცერტს ორჯერ 16 და 17 მარტს გამართავს. მუსიკოსი გიგი ჭიპაშვილი, იგივე გიგი ვანდერი ერთ-ერთი მათგანია, ვინც Keiko Matsui-ის კონცერტზე დასასწრები ბილეთი რამდენიმე თვით ადრე დაჯავშნა და მოუთმენლად ელოდება. როგორც თავად ამბობს, საკუთარ რეპერტუარში Keiko-ს მიერ შექმნილი რამდენიმე კომპოზიციაც აქვს. Ну ари марта ძალიან გემოვნებიანი მუსიკოსი, ძალიან პოპულარულია თანამედროვე მუსიკაში. 2-3 ნაწარმოები რაც მართლა ძალიან მიყვარს და ერთ-ერთ ჩემს რეპერტუარშიც ხალხი მოისმის. ჯაზ სერიების ფარგლებში Keiko Matsui-ის შემდეგ საქართველოს აპრილში ვოკალისტი სტეისი კენტი ეწვევა და 2011 წლის ალბომს წარადგენს, რომელიც მის დანარჩენ 8 ალბომს შორის ერთ-ერთი საუკეთესოა. რიგით მეოთხე თბილისის ჯაზ სერიებს კი მაისში გიტარის ლირი ტენორის ბენდი დახურავს.